Segui, miu e tu per me lo pensiamo, programmo con lo consiglio di Meris. Da, amulizzi sistemi di ne va, scende di segui. Ti hanno iniziato, ma lo dovremmo passare, ti nerda ne stai passando su Saubari. O, da, lo dici, ne va, se te ne va, se c'è, ma se te sta on, avrò ti vesi. Da, gada o tu coi viewers, graphical user interface, se te lo vedi, Java, si rogo, te vesi, lo dovremmo, Kai, modi, ხოც ის სანამ ლექციას გადავიდოდ ერთი განცხადების მაგვარი, რომ ესე გოლოში იცით რომ პროექტი გასაკეთებელი სტანდარტული პროექტი არის სერაფია ადვირთული Google Classroom-ზე და შეიძლება დაყოთ რა არის სტანდარტული პროექტი. უკვე ვიღაცაებმა დაიწყეს ამაზე ფიქრი, ესე ხუთი კაცი უნდა იყოთ იცით ალბათ ხო პროექტი და შეგიძლიათ ასევე არასტანდარტული პროექტი გაიტანოთ რაღაც მოიფიქროთ თქვენ თვითონ. აუცილებელია რომ პროექტი იყოს რაღაც ვებ აპლიკაცია, ანუ იქ რაც არის სტანდარტული ის არის ქვიზების ვებ სისტემა, როგორც შეგიძლიათ user შეუძლია შევიდეს ქვიზი დაწეროს, ან ატვირთოს ქვიზი, გარკვეულად რომელიც ამ ქვიზებს ეფრუალს უკეთეს, მოკლედ თუ შეგიძლიათ ნახოთ რა არის სტანდარტული პროექტი და ანუ თემი მუღამის არის წინასწარ დაიწყეთ ფიქრი კარგია შეგიძლიათ რაღაცა ვფიქროთ, რას გააკეთეთ ფინალურ პროექტ და ვისთან ერთად გააკეთეთ ფინალურ პროექტს, ნუ რომ ცხადია და ხალხი ესე რა ქვია არ ანუ რაღაც სხვა სხვასთან გააკეთებს და როგორც ვთქვათ მოგეთ. Anyway, ხო და მუღამი რა არის, ვინც ფიქრობს სხვა პროექტის გაკეთებას, ანუ ეს სხვა პროექტის გაკეთება ცხადია რომ რთულია, მაგრამ სამაგიეროდ რო ჩელენჯინგი არის, იმიტომ რომ შეიძლება გაინტერესებს უნდა გააკეთე. რთულია, იმიტომ რომ თქვენ დასაწერი იქნება სპეციფიკაციებით, ანუ იქ რაც უკვე დაწერილია და ცნობილია რა უნდა იყოს. ანუ ეს მოსაფიქრებელი და გასაზრებელი თქვენი გასაზრებელი იქნება და ანუ თქვენც ასე მოიწევთ იმის საკითხვა, რაც იქ წერია, რომ ესე იგი გაიაროს როგორ უნდა დაიწეროთ მსგავსი ტიპის სპეციფიკაციები. ამიტომ ესე იგი არის ამაზე. კაი, მოდი ახლა კითხვები ხო არ არის? გადავიდეთ მაშინ ლექციაზე. ესე იგი, წინა ლექციაზე ვისაუბრეთ პრინციპში inner class-ებზე, ხო? ანუ inner class-ები არის, inner class-ი არის class, რომელიც class class outer class-ში შეიძლება დავსაზღვროთ და inner class-ი თქვენი, ესე იგი, memory მოდელიც თქვით, რომ ესე იგი inner class-ის ობიექტი რო შეხვდა, მე ცხადია მჭირდება outer class-ის ობიექტი და მე inner class-ის ეს ობიექტის შიგნით ეს outer class-ის ობიექტი იმალება და შესაბამისად inner class-ის ობიექტს აქვს უბრალოდ outer-ის ყველა ინსტანსლაცე და პრინციპში დიდიქითა private method-ებზეც და ასე შემდეგ. ხო, ანუ ცენ მაგალითებს თქვით, ამიტომ ახლა ეს უცებ დავირბინოთ, ეს კოდის პრინციპში გავარჩიეთ, ხო? ძინა ლექციაზე ხო თავად ესე იგი რაც უგემოასწავით, იყო ის რომ მე მინდა გაჩვენოთ კოლექციის მაგალითზე როგორ წერება inner კლასი, ამიტომ ესე იგი პირდაპირ მაგალითზე გადავალ. ხო, მოდი დავწეროთ, უბრალოდ უკვე დაწერილია. კლასი მოჩანს. ეგ ცოტას გავაკეთებ. ხო, უკვე დაწერილია პრინციპში კლასი, ეს არის name collection კლასი, ჩვენს მიერ დაწერილი, ანუ ეს არის გასაგებია generic კლასი, რომელიც აექსტენდებს abstractul კოლექციას, abstractul კოლექცია თავისუფალი კოლექცია კლასის ინტერფეისი, კოლექცია, ბოდიში ინტერფეისის იმპლემენტატორია, ხო, და ესე იგი უბრალოდ კოლექციის თვისებები, რაღაც მეთოდები ამ abstract collection-ში უკვე დაწერილი აქვს და რამოდენიმე abstractul მეთოდია, რომელიც ჩვენ უნდა გადავწერთ. ხო, ესე იგი ცხადია, ესე იგი კოლექციის გასაკეთებელზე კოლექციის უკან რაღაც რეალური ესე რაღაც data უნდა იდგეს და ნუ ჩვენ კოლექცია ნუ ისეთი არის რომ მის უკან დგას მასივი და გვაქვს ესე იგი ზომა, რა ზომის რამდენი ელემენტია ხო ამ მასივში. ანუ ხო ეს არის უშუალოდ არაფერს ესე კონსტრუქტორში აკეთებ ახალ კოლექციების ახალ მასრაფია მასივს. ესე გასაგებია რომ აქ ასეთ რაღაცას ფიზიკურად ვერ დავწერთ, ხო? რატო ვერ დავწერთ ამას? ანუ ვიდრო რატო? ხო, ესე იგი ეს ტიპი რომელიც generic ტიპია რა, runtime-ში არ არსებობს, ხო? ანუ runtime-ში ვიცით რომ generic-ები გადაიქცევა ესე
ცებიან ისე რომ ყველა runtime ტიპი იცვლება object-ით. ანუ რაღაც string-ი string-ების კოლექცია, თუ მინდა ის string-ის ცნება, ანუ runtime-ში არ მოს. ამიტომ ერთადერთი ვარიანტია ობიექტების მასივი შევქნათ და მეერე დავკასტოთ ამ დავში იმივე string-ების მასივა. თუმცა ამ კასტ დიდი აზრი აბსოლუტურად არ აქვს, იმიტომ რომ ანუ ეს მაინც ამ მისი ამ კასტ ეს ეცერებს კასტი ხო არ ეცერება აბსოლუტურად უშუალო არა. კაი, ფოზინგ ტას თავიდან ლენგთი ნოლისტოლია. გვაქვს გადატვირთული ედ მეთოდი, რომელიც რაღაც ბოლოში ამატებს ელემენტს, გვაქვს გადატვირთული საიზ მეთოდი, რომელიც ამ ზომას აბრუნებს და ცხადი არსებობს იტერატორ მეთოდი, ხო, რომელიც იტერატორს უნდა მიგვიგონოს და მოხდება ახლა ამ მოღამე, რომ იტერატორ როგორ დავწეროთ. ხო, ესე იგი იტერატორისთვის ვქნით ახალ ლეიმ იტერატორ ობიექტს და ამას ვაბრუნებთ. ეს ლეიმ იტერატორ ობიექტი რა არის? სა ინჟინერი კლასია. ხო, ეს არის კლასი, რომელიც ამ ლეიმ კოლექშენის შიგნით აქვს ინერ კლასად აღწერეთ, ხო, რომელიც ხო, რომელიც აგერ არის, რომელიც იმპლემენტირებს ამ იტერატორ ინტერფეისს, ნა იტერატორ ინტერფეისში რეალურად სულ შეგვიძლია. შეგვიძლია ჩავიხედოთ სულ ეს რამეზეა 4 მაგოდს. ესე იგი next int-ი, ნუ has next-ი, დაშვეშ next-ი, has next-ი, რომელიც მიგვიგონებს true or false, ეს არის next მეთოდი, რომელიც მიგვიგონებს რომელიც მიგვიგონებს შემდეგ ელემენტს. ასევე აქვს default მეთოდი remove. Default მეთოდი გახსოვთ რა არის? რატო აქვს default მეთოდი? ესე იგი ეს უკვე ერთი ვიდან ვარტაყა. რატომ აქვს ეს default მეთოდი? remove. ხო, ესე იგი წინ ალექსანდრე რაც ვსაუბრეთ, ხო, ანუ შეიძლება ცვლადი კოლექციები და არაცვლადი კოლექციებისთვის რო ეს ანუ როშ საშუალება ქონდეს, რომ არაცვლადი კოლექციების გაკეთება შეგვეძლოს. ამ შემთხვევაში გადავწერთ მხოლოდ has next და next და ნუ შეცვლის საშუალება კოლექციის არ უნდა მოგვიყენოს ლიტერატურის კოლექციის შეცვლის საშუალება არ უექნება და remove ამოვაგდებს იმ unsupported operation exceptions, რაც წინაზე ვსაუბრობდით. ასევე არის ეს რა ქვია, ეს რა არის for each remaining quadrant mapis აგვარი, რომელიც ერთი რისკურა დაემატა თუ რაღაც ის აბსოლუტ, მაგრამ არ აქვს. ხო, ესე იგი, ლეიმ იტერატორში რა გვაქვს? ლეიმ იტერატორში რა გვაქვს? რა მეთოდები გვაქვს? გადავთვალოთ. ეს ინტერფეისი არის საკითხი. თავიდან? აჰა, ინტერფეისი. ხო, ლეიმ იტერატორი იტერატორ ინტერფეისს იმპლემენტირებს. ხადი, ანუ ეს იტერატორ ინტერფეისი არის კონტრაქტი, რომელიც ჩვენ დავდეთ, რა ის კოლექცია ამ იტერატორ ინტერფეისს საშუალებით დაგიბრუნდეს იტერატორ, რომელიც მე შეიძლება გადავდო და ასე. ანუ ეს ლეიმ იტერატორი იტერატორ ინტერფეისს იმპლემენტირებს, ანუ სა private class-ი, რომელიც ახლა ამ კლასის შიგნით არის აღწერილი, ამ ლეიმ collection class-ის შიგნით არის აღწერილი. ამ კლასის შიგნით გვაქვს ეს, რომ ასე იგი, ეს ინდექსი გასაგები არის, რომელი მაქვს დასაბრუნებელი, ანუ იტერატორი რომელი ელემენტზე არის, მისული რომელიც უნდა დააბრუნოს. has next მეთოდი გასაგებია თუ ის ინდექსი ბოლომდე გავიდა, მაშინ რაღაც არაფერი აღარ უნდა დააბრუნოს. next უბრალოდ ინდექს ნომბრის ფონე ელემენტს დააბრუნებს და ინდექსი მერე გაზრდის. remove ნუ გადაწაშლის შუა ელემენტს, გადმოგობრებს მასივს აი ეს ელემენტი დაკეთ და ნუ დააკლებს ზომასაც და ინდექსს. ნუ ეს არაფერი ისეთი განსაკუთრებული. ახლა გასაგებია ალბათ, რომ ესე იგი პირველი კითხვა მოგდეთ. რატო შემიძლია მე აი ეს length ცვლადი, რომელიც არის აღწერილი აი აგერ outer class-ში, აქ რატო შეიძლება ამ ფუნქციის გამოყენება? inner შეუძლია, ხო, რატო შეუძლია? აა, იმიტომ რომ ობიექტი ხო? ხო, იმიტომ რომ inner-ის შიგნით აი ეს outer ტიპის ობიექტი დევს. ანუ შესაბამისად ამ outer ტიპის ობიექტის კონკრეტული რაღაც ესენი რა ქვია instance სხვადასხვა თუმცა inner ობიექტსაც გააჩნია, ხო? ამიტომ ამიტომ შემიძლია აქ ეს new-ს შექმნა, new-ს ახალი, ესე იგი inner სლადის inner ტიპის ობიექტი შექმნა. შემიძლია ხოლმე იმ შემთხვევაში თუ outer ობიექტი არსებობს და აქ ცხადი არსებობს ეს outer ობიექტი, ანუ ვის მიმართაც ეს იტერატორი იძახება და ნუ იმისთვის მე რა ქვია ამ lane იტერატორ inner ობიექტს. ხო, ნუ პრინციპში სულ ეს არის. აქ მეტი არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ ხდება. აა, საინტერესოა ესე იგი ამ აბსტრაქტული კოლექციაში ჩავიხედოთ თუ გინდათ. ესე იგი
ეს აბსტრაქტული კოლექცია როგორც ვთქვი, collection კოლექცია interface implementirებს, ხო, ანუ იმ ინტერფეისს რაც ვთქვი და რაღაც მეთოდები აქვს დამატებული ამ აბსტრაქტ ისეთი convenience მეთოდები, ანუ აბსტრაქტული კლასის რაღაც მეთოდები აბსტრაქტულია, რაღაც მეთოდები დამატებული, ხო? protected protected ხო, ესე იგი ვისაუბრებთ მაგაზე, როდესაც ვისაუბრებთ ალ collection. ხო, ესე იგი რა ორი აბსტრაქტული მეთოდი აქვს, იტერატორი და ზომის მეთოდი. მაგალითად, isEmpty მეთოდი განსაზღვრული, ხო, ანუ ზომა თუ ზომ, ესე იგი, აკურატ მოიქცეთ, ხო, ანუ ასეთ რაღაცას შეიძლება შევხვდეთ. ეს isEmpty მეთოდი განსაზღვრული მეთოდია, ანუ რომელიც მეუბნება არ თუ არა წარიელი ჩემი ეს აბსტრაქტული კოლექცია, მაგრამ ეს isEmpty მეთოდი იძახებს რაღაც აბსტრაქტულ მეთოდს, რომელიც ჯერ დაწერილი არ არის, თო რომელიც აი აგერ დავწერე მე, ხო, აი აგერ დავწერე მე, ანუ გადავწერე. ხო, აი ეს აბსტრაქტული მეთოდი, რომელიც აგერ დავწერე. და ეს isEmpty ჩემს მიერ დაწერილ იმ size-ს გამოიყენებს, რომ შეამოწმოს, რომელიც წარიელი არ თუ არა, ისე რომ ფია აბსტრაქტული კოლექცია. ხო, ანუ აქვს დაწერილი contains მეთოდი, რა თუ არა იმ მეთოდი, ნუ ასე შემდეგ. რაღაც საერთოდ default მეთოდებიც. ბლა ბლა ბლა. ა, ეგ მეთოდს აქვს unsupported operation exception-ი, რატო აქვს ეგ მეთოდს? როგორ? immutable. ხო, იმიტომ რომ იმ ზუსტად იგივე მიზეზია, რომ immutable კოლექციების შექმნის საშუალება ქონდეს, ხო? ანუ ესე default-ად ეგ მეთოდი არ არის unsupported არის, მაგრამ შენ თუ მინდა გადავწერთავ და immutable-საც გააკეთებ და immutable კოლექციასაც გააკეთებ, მოკლედ ამ abstract-ულ კოლექციის ქვე კლასის საშუალება. კაი, ხო, პრინციპში სულ ეს არის ახლა ამაზე მეტი არაფრის თემა და ამატებით მე არ მიგდოდა ინერ კლასზე. ხო, რამე ერთი მომენტი რომ თუ სტატიკურად გავაკეთებ, ანუ სტატიკური ინერ კლასი შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო, ანუ ეს არის სტატიკური, სტატიკურად თუ გავაკეთებ ინერ კლასი, მაშინ ამ შემთხვევაში სტატიკური ნიშნავს ის, რომ ამ ინერ ტიპის ობიექტის შესაძლებლად აუთერ ობიექტი აღარ არის უკვე საჭირო და მაშინ ნუ ნებისმიერ სადაც გინდათ იქ შეგვიძლია შექმნათ ინერ ტიპის ობიექტი. ანუ ეს nested class, ჩადგმულ კლასებს უწოდებენ, სწორია თარგმანი nested. მოკლედ nested კლასებს უწოდებენ ასეთ კლასებს, რომელიც ნუ პრინციპში ასევე ხანდახან შეიძლება დარჩით. ხო, nested კლასების ანუ ძალიან მე ყოველ შემთხვევაში მიშველია ცალკე კლასი დავწერო, ხოლმე nested კლასები არ გამოვიყენო, მაგრამ თუმცა იმისათვის რომ ხანდახან არის ხო ასეთ რაღაცა, რომ ამ კლასის შიგნით ვიყენებ მარტო ამ ობიექტს და მაშინ შესაძლოა ამ კლასში ჩაძებ მას, მაგრამ ეს კლასებს და ნუ სხვაგან სხვა მეორე ფაილი არ მექნება, რომ მაგრამ ნუ მე მაინც მიჩვენია, რომ ან უბრალოდ ფაილების სტატიკია. თითქოს რომ ერთ მაშინ არა, ერთ ფაილში მუშაობ ამის განცდა. განცდა კი არა, მაგრამ სტატიკა გვერდით ყარა. ხო, ობიექტი არ ჭირდება, ხო, ანუ ის inner ეს ანუ სტატიკური კლასის ობიექტი შემიძლია ცხადია გავაკეთო, მაგრამ უღამი არის რომ outer ობიექტი რომელიც ამ inner-ს უნდა კონდეს, აი მას არ ჭირდება. ნუ სტატიკა. კაი. ხო, ესე იგი ანონიმუს არსებობენ ანონიმუს ინერ კლასებიც, ანუ ისეთი ინერ კლასები, რომლებსაც არ აქვს სახელი. ანუ შემიძლია მე ისეთი ინერ კლასი შევქნა, რომელსაც სახელი არ აქვს და ამას ვქნი და ამ ინერ კლასმა შეიძლება, ესე იგი, რაღაც ინტერფეისის იმპლემენტატორი იყოს სუპერ კლასის სუპერ კლასსაც აექსტენდერდეს და ნუ ასე შემდეგ. ანუ inner class-ის რაოდენიმე შეზღუდვა, ბოდიში, anonymous inner class რაოდენიმე შეზღუდვა აქვს. ანუ ესე იგი, გამოყენების მუღამი რა არის? რა როდის ვიყენებ ამ anonymous inner class-ს? ანუ თავად გამოყენების მუღამი არის ის, რომ მე მინდა რაღაც სწრაფად დავწერო კლასი, ანუ რომლის ერთადერთი ობიექტი ჭირდება იმ შემთხვევაში, რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, რომ ეს ობიექტი ვიღაცას სხვას გადავწერო. ყველაზე ხშირი გამოყენება inner class-ები, anonymous inner class-ების არის იმ შემთხვევაში, როდესაც ჭირდება pointer-ის ფუნქციაზე, ან მეთოდზე. ანუ მეთოდზე pointer-ი, ან ფუნქციაზე min ფუნქციის მითითებელი გახსოვთ, ხო? ანუ სიტყვაზე რა შეხო შეგვიძლია ეს რომ გამოვიყენოთ. რა შეხო ვიყენებდით ფუნქციაზე მითითებელს? ფუნქციაზე. როგორ? რამე ერთი მაგალითი. აშლის ფუნქციას გადავწერე. წაშლის ფუნქციას გადავშენებთ ფრიზ, ნუ ახლა წაშლა აქ არ აქვს ახალს და ამიტომ კოპიერ ფუნქცია ყველაზე ხშირი გამოყენების
არის რომ compare ფუნქცია შემიძლია მქონდეს რომ ეს ორი სარი ელემენტი გადავცე მე ეს სიმყაზე სიმრავლის გადავცე ეს compare ფუნქცია და ამ compare ფუნქციის საშუალებით ადარებს ხო ესე იგი შეიძლება შევასწავლოთ რაღაცა ზოგი ხო ესე იგი ჯავაში ფუნქციის ცნება ანუ ფუნქციაზე მითითების ცნება ზოგადად მითითების არ არის შეიძლება ფუნქციაზე მითითების ცნება არ არსებობს ანუ ფუნქციის და მეთოდის გადაცემა არგუმენტად ასეთი რამე არ მოსულა თუმცა მე შემიძლია გადავწე ყოველთვის გადავწე ობიექტი რომელმაც ვიცი რომ ის მეთოდი გააჩნია რომელზეც ვიცი რომ ის მეთოდი გააჩნია ასე მე ობიექტს შემიძლია გადავწე და გადავწე ისეთ ობიექტს რომელსაც ნუ რაღაც ის მეთოდი გააჩნია ხო რომლის რომელსაც მე ამ რაღაც არგუმენტად ზე არგუმენტად გადავწე და მე გამოვიცი ასე იგი ფუნქციის გადაცემის მაგივრად ჩვენ ჯავაში ყოველ ზობიექტებს გადავცემთ, მაგრამ ხანდახან არის ეგ ისეთ შემთხვევა, როდესაც ზობიექტი ანუ ესე იგი მხოლოდ inline შემიძლია ესე იგი ფუნქციის განმარტება დავწერო ეს anonymous inner class-ის საშუალებით, inline შემიძლია გავწერო ფუნქციის განმარტება, in method-ის განმარტება, რომელიც მინდა მე გადავცე რაღაც სხვა ობიექტს. ხო ესე იგი მაგალითად დაჩვენებთ და მიხვდებით უფრო რა ფრაზაზე საუბრობ. რაბლენ მე შეგვიძლია აღმოგოთ ამ anonymous inner class-საც ახლა გეტყვით რომ ეს პირველი არშელო კონსტრუქტორი არ აქვს და default კონსტრუქტორი იქნება, იმიტომ რომ ესე იგი მარტო მეთოდი არა, საერთოდ ეს anonymous inner class-ი რა მეთოდებისთვის, მეთოდების გადასაცემად გამოიყენება. ძირითადად. ხო, სახელი არ გააჩნია, ხო, ანუ კლასის სახელი არ აქვს, ანუ კლასის სახელს კომპილატორი ავტომატურად გენერირებს რაღაც სახელს. და ესე იგი არ გააჩნია, ესე იგი შეუძლია ცხადია ისევე როგორც შეუძლია inner class ამ მასაც შეუძლია ინსტანსვალებზე წონა კონდეს outer object-ის, ხო, იმიტომ რომ ამასაც გააჩნია ესე იგი outer object-ის ობიექტი შეგნით, outer object-ი outer class-ის ობიექტი შეგნით, მაგრამ ესე იგი local stack-ის სვლადებზე წონა არ აქვს. მოდი ახლა მაგალითს დაჩვენებ და იმდენით რაზეა საუბარი. ესე იგი, ეს არის კოდი, რომელიც ალბათ არ არის. ხო? და მაინც არ ჩავს. ცოტა ჩავს. ხო, ცოტა გამა. რომელსაც გააჩნია ერთადერთი click მეთოდი, ხო? ასეთი რაღაც წარმოიდგინოთ და მე ამ clicker interface-ის რამოდენიმე ობიექტი, ну, query-ით აი მოდი თავიდან წავიკითხო ხო ესე იგი თავიდან წავიკითხო და ნუ მე ბოლოს გავშლით ეს როდეს კიდევ შეჩვენებია ესე იგი დავიწყოთ ესე იგი ეს მაქვს ეს load machine class-ი რომელიც საშუალებითაც მე ამ load-ებს ვითვლი რა როგორღაც რა და ეს კლიკერი არის რომელიც ამ შემიძლია დავაკლიკო და ესე თითო ვოუთი ასე ვთქვა თითო კლიკი თითო ვოუთი ან არსებობს რამოდენ სხვადასხვა კლიკერები დავუშვათ და ერთი კლიკერია რომელსაც ერთი ვოუთი ერთი კლიკია და არის მეორე მთავრობის კლიკერი რომელსაც ერთი რო დააკლიკო ხუთ როს ჩაგიწოს ბიუჯეტს რა დავუშვა და ესე იგი ამ ვოუთ მანქანას ესე თავიდან ეს ვოუთების რაოდენობა 0 ხო და get ვოუთ მეტად რა ვოუთს აბრუნებს აქვს create clicker method-ი, ესე იგი, ბოდიში. ესე იგი, ეს create clicker მეთოდი არის მეთოდი, რომელიც აბრუნებს clicker ობიექტს, ო clicker-ის ობიექტს აბრუნებს. მაგას შეიძლება წარმოვიდგინოთ, clicker-ი არის
ინტერფეისი, ანუ ეს ამ ინტერფეისის რაღაც კონკრეტული რეალიზაცია ჯერ არ არის დაწერილი არსა. ანუ კონკრეტული კლასი არ არსებობს, რა? თუმცა მე შემიძლია ანონიმეს კლასი გავაკეთო, ანუ შევთვლა ეს clicker tip-ის ობიექტი, რომლის clicker tip-ის ობიექტი შევთვლა, რა? ანუ ანონიმეს კლასის საშუალებით, რომელიც იქნება ისეთი ობიექტი, რომელსაც გააჩნია ეს მეთოდი. ესე იგი, ხო? ანუ მე აქ ამ new clicker там შესაძლოა სინტაქსის როგორც წერია შეგვიძლია ამ სინტაქსის საშუალებით შევიდე ანუ რა გავაკეთე რა შევქმნი პირველი რა შევქმნი კლასი ამ ისეთ კლასი რომელიც იმპლემენტირებს clicker interface ხო და რომელსაც გააჩნია აი ასეთი public void click მეთოდი ხო ასეთ კლასს ამ კლასს სახელი არ დამიქვევი ამ კლასისთვის მაგრამ ქვია კომპილატორმა ავტომატურად ამ კლასს რაღაც სახელი დაარქვა ხო კლასი კლასი შეიძლება ესე იგი ჰარდის უკან კლასი შეიქმნა რომლის ის ერთადერთი ობიექტი რომელიც აი ამ მიადიჭა ანუ ამ new clicker-მა შეკეთა მე ესე იგი ანუ ის კლასი შეიქმნა ჰარდის უკან გასწი ანუ ეს კლასი is royal realrat სახელი არ აქვს და იმ კლასის მე ერთი ობიექტი ანუ ეს ანონ ობიექტი გვაქვს და ამ ანონ ობიექტი ეს ანონ ობიექტი ისეთი არა ამ ანონ ობიექტს მიმართ შემიძლია click მე გავიძახო და ის ფოტოტი ასეთ რაღაცას გააკეთე, რომ ვეულ ბოუტს ერთით გააკეთე. ეს არის ეგ კლასი ყოველ გამოძახებაზე იქნება. ეს კლასი ყოველ გამოძახებაზე იქნება თუ არა, არ ვიცი ფათაშორის კაი კითხვა. ანუ სავარაუდოდ, ანუ მე რო გამედიდები, გავაკეთებდი ქეშირებს ამ კლასსაც და ყოველ გამოძახებაზე ალბათ არ იქნება. ეხლა უფრო სწორია, ანუ არ ვიცი ზუსტი პასუხი, თუმცა ალბათ უფრო სწორია თუ ვიცი, რომ ეს დამოიქროდეს ყოველ როგორ ობიექტი შეშმა და იყო რა იყო clicker interface-ია clicker კლასი არ არის clicker interface-ი ერთადერთი click მეთოდი გააჩნია და მთელი მოღამით ეს არის რომ ესე იგი რაღაც კლასი შევქმენი ხელოვნურად რომელსაც სახელი არ დავარქვა კლასებს ხო შეგვიძლია ხო კლასებს ჩვეულებრივ კლასებს შეგიძლია დაექსტენდოთ ამით კი ხო ესე იგი აქ მე რაღაც მეორე shit ხო არ მოჩანს მაგრამ მეორე ესე რა ქვია clicker მეთოდი მაქვს რომელსაც თუ რაოდენობას გადავცემ ანუ ისეთ clickers მიბრუნებს ისეთ clicker მიბრუნებს რომელიც ვოუტების რაოდენობას აი იმ რაოდენობით ზრდის ახლა რაღაც ერთი მომენტი რაც გასათვალისწინებელი აქ და მნიშვნელოვანი არის რომ ამ ანონიმუს კლასის შიგნით ამ ანონიმუს კლასის შიგნით მე ხადია შემიძლია ესე იგი ამ ინსტანსულადის გამოყენება რომელიც author კლასია მაგრამ არ შემიძლია გამოვიყენო ლოკალური ცვლადები ლოკალური ცვლადის გამოყენება რატო არ შემიძლია ამის შიგნით ხო ესე იგი რატო ხო ესე იგი იმიტომ რომ მე რო ამ მეთოდს გამოვიძახებ ანუ ეს მეთოდი რას აკეთებს დააბრუნებს ან ლოკალური გულისხმობა ამ მეთოდის შიგნით არსებულ ცვლადებს. ესე იგი, ეს მეთოდი შექმნის რაღაც ობიექტს, ეს მეთოდი დააბრუნებს ამ ობიექტს, ხო? ანუ აი create მე ვიღაც და ვინც გამოიძახა, ესე იგი ეს მეთოდი ვინც გამოიძახა, იქ ის დააბრუნდება ეს ობიექტია, რომელიც აგერ შეიქმნა და ის ობიექტი, ანუ იქ სადღაც სხვა scope-ში იმ ობიექტზე მოხდება რაღაც ანუ იმ ობიექტის ეს click მეთოდი გამოიძახება სავარაუდოდ, რა, ანუ სადღაც ქვევით. ანუ იმ ადგილას, სადაც ეს click მეთოდი გამოიძახება, აქ არსებული instance ცვლადები უკვე кайხნის კუდარია, ხო? იმიტომ რომ ეს ამ მეთოდის scope-ი დახურულია, ხო? ანუ მეთოდი მოკვდა, შესაბამისად instance ცვლადებიც მოკვდა და შესაბამისად აი ამ მეთოდის შიგნით აქაური instance ცვლადების არსებობის შესახებ ამ მეთოდმა რომელიც სადღაც სხვაგან გამოიძახეს რეალურად. ხო, არის ის და ნუ არც უნდა იცოდეს. მხოლოდ და მხოლოდ ისეთი instance ცვლადები შემიძლია ამ მეთოდს დავანახო, რომელიც არის finally, რომელიც არის ცვლადი და რომელიც ესე იგი ამ stack frame-ში არ არის აღწერილი, არის ცალკე, ხო, finally-ები და შესაბამისად მე შემიძლია ესე იგი აქ final ხელოვნურად უნდა შევქნას final instance ცვლადი, ხო, ესე იგი ეს მივანიჭო ეს change-ი და ნუ მე ესე თქვა შევცვალო იმ რაღაც კონსტანტა j და ნუ მე ბოლოში გამოძახება გამოყენა. ხო, ხო, კლიკერ ობიექტის შექმნა ქვევით არის, აგერ main მეთოდში. აა, პრინციპში არის, ხო, ესე გა. ანუ როგორ?
ესე იგი რეალური ობიექტის შექმნა როგორ არის რა ესე იგი ჯერ შექმნით ეს vote machine ხო ну რაღაცა და მე ამ vote machine-ის ეს create click მეთოდი გამოვიძახე ერთი თუ create clicker მეთოდი და მეორე clear create clicker მეთოდი გამოვიძახე რომელსაც 10-იანი გადავიც რა ხო clickers შეიძლება სხვა კლასსაც გავგესო იმპლემენტაცია როგორ კი შეიძლება რა თქმა უნდა შეიძლება არა ეს მე ხო ახლა გამოვიძახე აი ეს მეთოდი გამოვიძახე და ამ მეთოდში რა წერია იმას ასე ამ მეთოდში რა წერია იმ ობიექტს მიბრუნებს და ამ ობიექტში რო ჩავიხედო ამ ა ობიექტში ამ ა ობიექტის სახელი ესე იგი ამ ა ობიექტს ცხადია კლასი გააჩნია რეალურად ანუ ამ ა ობიექტს კლასი გააჩნია უბრალოდ ის კლასი მე არ დამიწერია ის კლასი კომპილატორმა დაწერა ავტომატურად და სახელიც დაარქვა რაღაც დეფოლტ სახელი ამის კლასი და ამის კლასი ერთმანეთისგან განსხვავდება. ეს სხვა კლასია, ანუ ესეც კომპილატორის მიერ შექმნილი ავტომატურად. ორივე კი clicker interface იმპლემენტირებენ ის ორივე კლასს. თუმცა კლასები განსხვავებულია, ანუ ერთმანეთთან არანაირი კავშირი სხვა არ აქვს. სახელი ქვიათ, ესე იგი, თუ სწორად ვახსოვს რაღაც inner 1, inner 2 თუ რა. clicker 1, clicker 2 შეიძლება ერთქვას, თუ რაღაც გვაქვს სახელები ქვიათ რა. inner კლასებს, ხო? ხო, ესე იგი, აი ეს ინსტანს თვა, ხო, ესე იგი, მე, ხო, ესე იგი, აგერ შევქმნი ახლა ეს ობიექტი, ხო, ა ტიპის ობიექტი და აგერ გამოვიძახე ა კლიკ. ახლა აქ ამ ადგილას, როდესაც ეს მე ობიექტი გამოვიძახე. ამ ადგილას, აი იმ მეთოდის, აი ამ მეთოდის create clicker მეთოდის მეთოდი დამთავრებულია თვითონ, შესაბამისად, მისი ყველა ლოკალური ცვლადი მოკვდა, stack frame-ი დაიხურა, წაიშალა ყველა ლოკალური ცვლადი. შესაბამისად, ამ ადგილას აი ეს ლოკალური ცვლადებიზე წვდომა ფიზიკურად ვერ მექნება, შესაბამისად ამ ეს ადგილი რომელია? ეს ადგილი არის აი ეს, აი ამ click მეთოდის შიგნით. ამიტომ იმ click მეთოდის შიგნით იქ ლოკალურ ცვლადებს ხელს ვერ მოვკიდებ. ხო? ლოკალურ ცვლადებს, ну, ამიტომ რა არ არსებობენ რეალურად იქ სადაც უკვე ეს მეთოდი გამოიყენება. ფაინალებს ხო მაშინ არ არის stack frame-ში, ხო? ცალკე არის და ამიტომ არ stack frame-თან ერთად არ ყრუ. აი, მოდი, ესე იგი, ამ მაგალითებს კიდე ნახავთ სემინარზე და სემინარზე იკითხეთ. ახლა, ესა რა ქვია, ვეღარ მოასწრებ, თუ კიდე კითხვებს ზე გადავიდეთ. გადავიდეთ 20-ის ფუნქციებს. ხო. View კლასი. ხო, ესე იგი, view კლასი რაღა იყო, ესე იგი, გადავიდეთ იმაზე რა, GUI-ზე გადავიდეთ და ვისაუბროთ GUI-ს შესახებ და ნუ როგორ ხდება Java-ში graphical user interface-ი, რა არის, ხო? ანუ რო გადავთვალოთ graphical-ული user interface-ი, ხო? და რას სარგებლობა მოაქვს მას ჩვენთვის. კაი. ესე იგი, პირველი, tell graphical user interface შეიძლება წარმოიდგინოთ როგორც არის რაღაც ობიექტების ერთობლიობა, რომლებიც მე შემიძლია ეკრანზე გამოვაჩინო. ასეთ ობიექტს, რომელიც ეკრანზე შემიძლია გამოვაჩინო, ეწოდება ხოლმე view ობიექტები და ესენი არის ობიექტები, რომლებიც ნუ ეკრანზე ჩანა. ესე იგი, ასეთი ეს views კონცეფტი ან view ობიექტების კონცეფტი სხვადასხვა ენებში და სხვადასხვა, მაშინ რა ქვია, ტექნოლოგიებში სხვადასხვანაირად არის იმპლემენტირებული. მაგალითად, Java-ში, Java Swing-ში უფრო სწორედ თუ უფრო დეტალურად ვიტყვით. J კომპონენტი არის ესეთი ობიექტები, რომლებიც გამოჩენაც მე შემიძლია ეკრანზე. ანუ J კომპონენტებზე გახსოვთ J კომპონენტები, რომლები იყვნენ სულ პირველ სემესტრში, პირველ კურსზე, ამაზე მქონდა საუბარი ძალიან ისე. დეტალურად არა, მაგრამ ესე. ანუ J კომპონენტის იერარქიას თუ გახსოვთ, ესე J კომპონენტის იერარქია იყო შემდეგ, რომ ესე არსებობდა კომპონენტის თვისება იყო რომ შემიძლია მის ეკრანზე გამოჩენა, არსებობდა კონტეინერი გახსოვთ რა არის? როგორ? ხო, კონტეინერი საშუალება აქვს რომ ბევრი კომპონენტი შეინახოს და ესე კონტეინერი არის ამასთანავე, ესე იგი კონტეინერის გამოჩენა შემიძლია ეკრანზე, კონტეინერი ამასთანავე J კომპონენტის შვილობილი ესე რა ქვია, კლასი ანუ იერარქიაში. ხო, ესე ამაზე კიდე ვისაუბრებ. პრინციპში, ამის გარდა view ობიექტები, ну, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა, მაგალითად, HTML-ში არის node-ებზე არის საუბარი, როდესაც view ობიექტებზე
გვაქვს და ესე იგი HTML-ამდე მივალთ სამ კურსის ფარულებში და ამაზე კიდევ ექნება. დეტალები არსებობს ვიჯეტები, კონტროლები, ინტერაქტორები, ნუ სხვადასხვა ესა რა ქვია, ტერმინები, რომლებიც ამ view ობიექტებისთვის გამოიყენება ხოლმე. ესე იგი ყველაზე მთავარი პატერნი, რომელიც ამ view გამოსახ ესა რა ქვია, ვიზუალიზაციისთვის გამოიყენება ხოლმე, არის ეგრეთ წოდებული view tree, ხო? View tree. ანუ view როგორ არის ქართულად? ხის ხერხან. კაროჩა, არ ვიცი როგორ არის თარგმანი, მაგრამ view tree მოგეთ კაი ტერმინია და view tree გამოვიყენოთ. View-ების ხე. არ ვარ. კაი, view tree. ხო. და ესე იგი view tree-ს მთელი მოღამი რა არის რა? ესე იგი მთელი რეალურად მთელი ეს ვიზუალიზაცია არის რაღაც გარკვეული ხის სტრუქტური წარმოგიდგენთ, მის უკან არსებული მოდელი არის ეს ხის სტრუქტურა, რომელიც ახლა როგორ არის რა? ესე იგი view-ები არის იერარქიულად ამ ხეში ჩალაგებული, იმის და მიხედვით რომელი view რას შეიცავს. გასაგებია? ანუ რა view რას შეიცავს, იმის და მიხედვით შემიძლია მე view-ებისგან ავაგო იერარქია. ახლა უფრო უფრო დეტალურად რო ვთქვა, შვილობილი, ესე იგი სადღაც ხის ქვევით სადღაც თუ არ ხო, ანუ ეს view არის ისეთ view, რომელიც არის ამ შობელ view-ს შიგნით. გასაგებია? ის შობელი view არის ისეთ view, რომელიც იმის შობელის შიგნით არის და ესე იგი როგორც წესი ეს სულ ბოლოში რომ მიდის, ანუ ყველაზე მთავარი view, საიდანაც ეს ყველაფერი იწყება, არის ფანჯარა view, ესე იგი ტელის ფანჯარა. ამ ფანჯრის შიგნით არის შეიძლება იყოს სადღაც ბატონი, მე ამ ბატონის შიგნით შეიძლება იყოს ოკეი, ესა რა ქვია, სტრინგი, იმ ოკეი სტრინგის შიგნით შეიძლება იყოს არ ნუ ესე იგი საფში არაფერი, ხო? ან გვერდით შეიძლება იყოს ესა რა ქვია, ბატონის გვერდით შეიძლება იყოს რაღაც სურათი შიგნით რაღაცა, ნუ ასე შემდეგ რა, ესე იგი ეს ყველაფერი ერთმანეთს ჩალაგებს. ესე იგი მაგალითი აგერ შეგვიძლია ვნახოთ, ხო? ან წარმოვიდგინოთ ასეთი რაღაც ბანძი view, ხო, არის, ესა რა ქვია, ეს view არის ერთი ფანჯარა. ხო, არის ამ ფანჯარაში სურათი, რაღაც ბატონებია, არის, ესა რა ქვია, text field-ი, ხო? არის list box-ი, აი ეს ფრენდების სია. Ну да, ასე შემდეგ. ახლა თუ დეტალურად თუ გავივლით რა ამ რა როგორ იერარქიაში, ანუ view tree იერარქიაში როგორ გამოჩნდება ეს რა? ყველაზე მთავარი view, რომელიც არის ეს, რომელიც ამ აქ გვაქვს, მოკლედ არის JFrame-ი, ხო? ანუ Java-ში, ესე იგი ეს ნუ Java-ში არის ახლა გაკეთებული და უშოთ. ესე იგი JFrame Java-ში ყველაზე ესე იგი ფანჯრის შექმნისთვის არსებობს ეს JFrame კლასი, რომელიც არის ყველაზე ესე იგი ძირეული ამ view, ესე იგი view tree-ის ჰედი, თავარი ელემენტი და ნუ ესე იგი ამ ფანჯარაშია მეორე ყველა სხვა view. რაც კი გვაქვს, ესე იგი ამ ფანჯარაზე მეორე დამატებულია რეალურად აი ეს რაც არის რა, ეს ფონი, პანელი არის, რომელსაც ეს ფონი აქვს. ამ პანელზე არის მეორე დამატებული აი ეს სურათიც, ამ პანელზე არის დამატებული ეს list box-ი, ამ პანელზე არის დამატებული მე ეს ესე რა ქვია, ბატონი, ნუ და ასე შემდეგ რა. ანუ ამიტომ ეს view შეგვიძლია შემდეგნაირადაც სტრუქტურულად აი ასეთი ფორმა აქვს რა. ანუ არის JFrame-ი, არის JPanel-ი და მეორე სხვადასხვა კონკრეტული ინტერაქტორები, რომლებიც ამ view-ზე მაქვს დამატებული. გასაგებია, ანუ ეს მოდელი როგორ არის? View tree-ის მოდელი. ანუ მე ამ მოდელის საშუალებით შემიძლია რა გავაკეთო რა? მე ამ მოდელის საშუალებით შემიძლია გავაკეთო ასეთ რაღაცა, რომ დავუშვათ აქ ჩვეულებრივი J-ბატონი კი არ იყოს, ისეთი J-ბატონი იყოს. ანუ ესენი ხო თითოეული, ეს თითოეული კლასი არის Java კომპონენტი. შესაბამისად არის Java კონტეინერი, ამიტომ აქვს საშუალება, რომ ესე იგი კონტეინერი რადგან არის, ამიტომ აქვს ამ საშუალება, რომ ეს ბევრი, ესე რა ქვია, ბევრი შვილი ყავდეს, ხო? კონტეინერობის თვისება. ესეც თავისუფლი კონტეინერია რა, ეს JBatons კონტეინერი, ამიტომ მე შემიძლია ამ JBatons-ში შიგნით კიდე ცალკე view-ების სტრუქტურა შევქნა და ამ JBatons ისეთი იყოს, რომელშიც რაღაც კაცი დარბის და უშოთ და ის კაცია ცალკე და ნუ ასე შემდეგ რა, გასაგებია. ხო, ანუ ბევრი, ანუ ერთმანეთს ჩადგმულ რაღაცებს გაკეთება შემიძლია. ხო და მთელი მოკლედ ეს ნებისმიერ ვიზუალი რაც კი თქვენ გინახავთ, ანუ ასეთი ხის სტრუქტურისგან
შედგება. ანუ ხე არის მისი ძირეული სტრუქტურა. ხო, ახლა რა თვისებები აქვს ამ ხეს რა? ანუ ეს თუ თქვენ ანუ ვიზუალზე გინდათ რაღაცები გააკეთოთ, ანუ ამ ხეზე უნდა იფიქროთ ხოლმე და ამ ხის როგორი სტრუქტურა უნდა ქონდეს ამ ხეს, რომელიც ჩემ რაღაც ვიზუალს აკეთებს და მე რა დროს რა უნდა იცვლებოდეს, რა ნოუდი უნდა ქრებოდეს, ჩდებოდეს თუ რაც, ну, რაც არის. ხო, ესე იგი პირველი პრინციპი, რაც ამ ხის სტრუქტურას აქვს, ესე იგი მოდი ახლა ესე იგი აუტპუტზე ვისაუბროთ, ანუ როგორ, ესე იგი მაქვს ეს ხის სტრუქტურა და როგორ ხდება ამ ხის სტრუქტურის ვიზუალიზაცია. ესე იგი პირველი რაც მომენტი, რაც ამ თითოეულ ამ ხის სტრუქტურაში არსებულ, ესე იგი view tree-ში არსებულ თითოეულ views აქვს, არის რომ თითოეულმა view-მ იცის თავის დახატვა. ანუ შეუძლია თვითონ თავის დაიხატოს. ხო, ანუ თითოეულმა view-მ შეუძლია თავი დახატოს. მე თუ ვეტყვი რომ აგერ აქედან აქამდე ამ კოორდინატებზე შენ უნდა გაიჩითო ეკრანზე, view ადგება და თავის დახატოს. ანუ ეს ერთი თვისება. და მთელი ესე იგი ჩემი graphical user interface-ის ცვლილებები, ხო? Ну, და ცვლილებებზე როცა ვსაუბრობ, მთელი ეს ცვლილებები არის ფაქტიურად ამ view tree-ის ცვლილებები. ანუ ეს view tree-ს როგორ შევცვლი, ჩემი ვიზუალი ამით იცვლება. ანუ მე უნდა ვიფიქრო, ხო, ესე იგი ამ ხის ცვლაზე. ხო, ესე იგი Java-ში, ანუ ესე იგი ზოგადი მიდგომა არის ესეთი. ესე იგი Java Swing-ში რა ხდება, რა? Java Swing-ში არსებობს paint მეთოდი, რომელიც არის ყველა views ეს paint მეთოდი გააჩნია და ეს paint მეთოდი განსაზღვრავს როგორ უნდა დაიხატოს ეს view, რა, ანუ ეს ბათონი მაგალითად რო მართკუთხა ფორმის არის და ასე შემდეგ. როგორ? Public-ი ეს paint-ი და ესე იგი რეალურად ყველა დახატვის პროცესი, ესე იგი ამ ჩემი პროგრამის ვიზუალიზაციის პროცესი რა არის, რა? ჩემი ვიზუალიზაციის პროცესი არის შემდეგი. ესე რა ქვია, მე უნდა გამოვიძახო, უბრალოდ Java ავტომატურად იძახებს შობელი node-ის, ანუ იმ JFrame-ის paint მეთოდს, რომელიც მე რეკურსიულად თითოეულ შვილის paint მეთოდს გამოიძახებს და ისიც მე თითოეულ შვილის paint მეთოდს გამოიძახებს და ასე შემდეგ თითოეული view თავისთავად დახატავს ხის ამ ხის სტრუქტურაში არსებულ თითოეულს თავისთავად დახატავს. გასაგებია? როგორ, ესე იგი, ეს არის რეალიზაცია ამ ხის სტრუქტურა როგორ იხატებ? ანუ paint მეთოდს გამოიძახებ შობლისთვის, ის მე რეკურსიულად ყველა, ანუ თავისშვილობისთვის გამოიძახებს და მე ანალოგიურად თავისშვილობი ყველასთვის, ყველა დანარჩენისთვის გამოიძახებს. ესე იგი view-ს ხადია ინპუტები შეიძლება რომ მიიღოს ასევე, ანუ რაღაც ინფორმაცია შეგვიძლია გადავცეთ, ხო? View-სთან, ესე იგი, ნუ ეს input handler-ები ქვია, ანუ input handler-ები აქვს. ეს ინპუტები რა შეიძლება იყოს? რა, ეს შეიძლება იყოს mouse კლიკები, keyboard-ის კლიკები და ნუ კიდე რა შეიძლება. Ну, შეიძლება, ну, სხვადასხვა ინპუტი მივაწებოთ, რა, შეიძლება რაღაც, ესე რა ქვია, Kinect-ის საშუალებით ინპუტი მქონდეს და ნუ 1000 რაღაც საშუალებით შეიძლება მქონდეს ინპუტი. ხადია, მაგრამ ნუ ესე იგი mouse და keyboard-ი ყველაზე პოპულარული ინპუტები. ამის გარდა views გააჩნია, ესე იგი ამ view tree-ს, ან მე ვიზუალიზაციისთვის. ან ფაქტიურად მე როდესაც view tree მაქვს, ესე იგი ეს სამი კომპონენტი არის, ეს ძირეული კომპონენტები რა, ეს output-ი, ანუ ვიზუალიზაცია როგორ ხდება, ანუ ეს input-ი, რა ინფორმაცია შემიძლია ამ view tree-ს გადავცე და მესამე კომპონენტი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის layout-ი. ხო, ესე იგი layout-ი რა არის, რა? Layout-ი განსაზღვრავს ეს თითოეული view კონკრეტულად რა ადგილას უნდა იყოს screen-ზე, ანუ ეკრანზე რა ადგილას უნდა გაიჩიტოს. ესე იგი layout-ის გარეშე view tree, ანუ ის უბრალოდ ხე არის რა, ანუ ამის შიგნით ეს უნდა იყოს, იმის შიგნით ეს უნდა იყოს, ამის შიგნით ეს უნდა იყოს, ამას მეუბნება, მეტი ინფორმაცია იმ tree-ში არ არის. ამის გარდა მჭირდება მე, ესე იგი ამ სტრუქტურის გარდა მჭირდება layout-ი, რომელიც ცალკე განცალკევებულია, ესე იგი separation of concerns არის გაკეთებული, ხო, რომელიც მე რეალურად მეუბნება, აა ეს კი ამის შიგნით, ეს კი ამის შიგნით, ეს ამის შიგნით კი არის, მაგრამ კონკრეტულად ეს ყველაფერი ფანჯარაზე რა ადგილებში უნდა გამოჩნდეს. ანუ მე ერთი და იგივე view tree თუ მაქვს layout-ის ცვლილების საშუალებით, შემიძლია ეს ერთი და იგივე view tree სხვადასხვა სხვადასხვანაირად სხვადასხვანაირად ვიზუალიზაცია გავუკეთო, ანუ layout-ში შევცვლა, ნუ სხვა და გადაიხატება ეს, რა ქვია, ორი დაუშვათ
რაღაც 2-7 მშობლის 2-7 თუ იყო გვერდიგვერდ, ასეთ ლეიაუტის შემთხვევაში, მეორე ლეიაუტის შემთხვევაში ერთმანეთს თავზე გადავ ისეთ ლეიაუტს გავაკეთე, რომ ერთმანეთს თავზე გაიჭით. მოკლედ, ასეთ რაღაცებს ცვლილება შემიძლია. მაგრამ ამ შვილის შიგნით რაც იყო კომპონენტები იმას ლეიაუტის საშუალებით ვერ შევცვლით. ხო, ამ შვილის შიგნით რაც იყო კომპონენტები, ის იმის ქვევით დაიხატება, თუმცა ეს კომპონენტები კლავ შიგნით იქნება ყველა. გასაგებია, ხო? ანუ ლეიაუტის საშუალებით შევიდა მე views, ესე რა ქვია, ესე იგი, უფრო სწორად რო ვთქვა, უფრო დეტალურად რო ვთქვა, ესე იგი layout-ის საშუალებით მე შემიძლია view ხო მაქვს? ეს view სად მინდა რომ გამეჩითოს მის მშობელი views ფარგლებში. ხო, ანუ მშობელი views გარეთ წადი ამ views ვერ დავხატა ვერანაირად. ამ მშობელი views ფარგლებში სად რა ადგილას მინდა რომ იყოს და ეს მშობელი view, აი მის მშობელი views ფარგლებში რა ადგილას მინდა რომ იყოს და ნუ თან ზომებსაც ვაკონტროლებთ წადი. კაი, ესე იგი, მთელი ლეიაუტების მუღამი ეს არის. არსებობს ავტომატური ალგორითმები, რომლებიც ამ view-ებს ალაგებენ და არსებობს ესე იგი კლასები, რომლებსაც ეს ლეიაუტები ავტომატურად აქვს, ну, მაგალითად ესე კონტეინერები ისეთი როგორც არის რაღაც J-scroll pane და split pane არის ეს კონტეინერი, რომელიც უკვე რაღაც default ლეიაუტებით, ანუ ეს თქვენ ამ კონტეინერებზე თუ რაღაცებს დაამატებთ, ხო? ის ობიექტები რაღაც ლეიაუტით უკვე გამოჩნდება, უკვე არსებულ ლეიაუტით და ამასთან თქვენ შეგიძლია თვითონ ლეიაუტი თქვენ ლეიაუტებს დაწეროთ ეს ერთი და მეორე უკვე მზა არსებულ ლეიაუტები გამოიყენოთ და კონტეინერებს ის ლეიაუტები დაუყენოთ, ხო? ანუ მაგალითად ეს generic container რაც არის პანელი და ზოგადად J-frame, ხო, რაც მთელი ფანჯრის ის არის, ხო? ანუ მათ შეგიძლიათ ნებისმიერ ლეიაუტთან grid layout-ი ან border layout-ი ან ასე შემდეგ სხვა ლეიაუტები დააყენოთ, რაც თქვენ გინდა. ხო, ესე იგი, ამაზე პრინციპში პირველ სემესტრშიც ქონდა რაღაც დონეზე საუბარი, თუმცა ნუ ასე დეტალურად ცხადი არ. კითხვები ხო არ არის, ესე იგი, ლეიაუტთან დაკავშირებით? ხო, ესე იგი, მეტი დეტალურად ახლა ამას მე არ ჩაუღრმავდები. ცხადი აქ საუბარი შეიძლება 5 ლექციის ოდენი კიდე, მაგრამ დანარჩენ თქვენ წაიკითხეთ წიგნში. დავშოთ როგორ შეიძლება ლეიაუტი შევქმნა, რაღაც მინდა დავშოთ ლეიაუტი, რომელიც დაბატებულ კომპონენტებს რაღაც წრეზე ალაგებს, რა 10 კომპონენტი თუ დავამატე, წრეს 10 ნაწილად გაყოფს და ისე დაალაგებს, თუ 20 დავამატე, ან მინდა რომელიც რანდომად, ან ასე შემდეგ. გასაგები ხო? ანუ მსგავსი რაღაცები თქვენ გამოიკვლიეთ რა, თუ კი არა, უნდა დაგაინტერესოთ წეს. კაი, მოდი გადავიდეთ ინპუტების ჰენდლინგზე. ესე იგი, როგორ შეგვაქვს, ესე იგი, ჩაუღრმავდეთ ესე იგი ინპუტების ჰენდლინგს რა, როგორ შეგვაქვს ინპუტები ამ ჩვენ view3-ში, ან ვიზუალიზაციის დროს, ეს ინპუტებს რა ეს აქვს რა. რა ხდება ინპუტის დროს? ანუ ერთი მოდელი როგორ შეგვეძლო ეს შეიძლებოდა ეს გაკეთებია, არის ასეთი რა, გქონდეს რაღაც while true ციკლი, ხო, რომელიც რა შვება. კითხულობს ყოველ ჯერზე mouse-ის ინპუტს. ხო, მაუს კლიკი მოხდა თუ არ მოხდა? რა აკეთებს ასეთ რაღაცას? ა, თუ კლიკი მოხდა, მაშინ შევამოწმოთ აქ იმას, რა ქვია, იქ რო ბატონი იყო, იმას დაეკლიკა, უ, იმას თუ დაეკლიკა, მაშინ გავაკეთოთ დუ რაღაც. ხო, თუ რაღაც text box დაეკლიკა, მაშინ რა ის გავაკეთოთ. თუ რაღაც list box დაეკლიკა, მაშინ ეს გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ანუ ეს მიდგომა პრინციპში არსებობს და შეიძლება ასეთ მიდგომით კოდის წერა, თუმცა ნუ ცხადია, რომ ძალიან ცუდია. რატო არის ეს ცუდი? ifებია ბევრი. ძალიან სწორი შენიშნა, ხო? ანუ ifებია ბევრი, რაც პრინციპში, ხო? მაგრამ კიდე უფრო ცუდი არის ის, რომ სხვადასხვა, ესა რა ქვია, კოდის მოდულარობას ვუშლი ხელს, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ სხვადასხვა ობიექტები, ანუ რაღაც ბატონის შესახებ ინფორმაცია, რა ბატონის კლიკის დროს რა უნდა მოხდეს და text box-ის კლიკის დროს რა უნდა მოხდეს და select-ის item-ის select-ის დროს რა უნდა მოხდეს, ანუ ერთმანეთშია რა გადახლართული რა, ანუ ბატონის ცალკე არა მაქვს, ის ალბათ მოკლედ გაყოფილი არა მაქვს რა ეს responsibility-ები არის, ნუ არეული ერთმანეთში, ნუ რაც ასევე ცუდი. ხო, ესე იგი, აი ეს რო ასე არ გქონდეს, აი ერთმანეთ ჩახლართული რაღაც, ამის არის მოფიქრებული, ну, специальный паттерн. Хо, ესე იგი, паттерნი რა არის, რა? პრინციპში შეგვიძლია რაღაც
რაღაც დოზით თქვათ რომ ეს view treats პატერნია, თუმცა ნუ რაღაც დოზ. ხო, მაგრამ ესე იგი არსებობს ობიექტზე ორიგინალურ პრობლემებში პატერნების ცნება, რომელიც არის რაღაც სტანდარტული solution-ები სტანდარტულ პრობლემებზე. რა, ეს პატერნების ამ კურსის ფარგლებში რაღაც გარკვეულ პატერნებს ვისწავლით, თუმცა პატერნების კურსი არ არის ეს. ცხადია, დიზაინ პატერნების კურსი ცალკე გაქვთ და მე შეგიძლია ამ კურსი გავლის შემდეგ ეს კურსი აირჩიოთ და იქ უკვე ნუ ძალიან დეტალურად გაარჩევთ სტანდარტულ და კიდე დამატებით პატერნებს, რომლებიც ნუ ზოგადად პროგრამებში გვხვდება. ნუ ამ კურსის ფარგლებში ნუ რასაც მოვასწრებთ, ნუ ამ პატერნების რაღაც პირველად მოთელას გავაკეთებთ და ნუ ცხადია ეს ყველა პატერნს რასაც აქ გავივლით, კარგად უნდა იცოდეთ და კარგად უნდა გესმოდეთ და უნდა შეგიძლიათ გამოყენება თითოეულს. ხო, ესე იგი, პატერნი არის რაღაც მზა solution-ი, რომელიც რაღაც ცნობილ პრობლემას ჭრის ხოლმე, რა. ანუ როგორ უნდა გავაკეთოთ ესე იგი დიზაინი სისტემის, რომ აი ეს პრობლემა რაღაც პრობლემა გადავჭერთ, ხო? ხო, ახლა აი ეს პატერნი აქ რა პატერნი გამოიყენება ხოლმე? ამას ქვია listener pattern-ი. Listener pattern-ი ქვია მას, რაც ალბათ ყველაზე ხშირად გამოყენება, ну ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენება პატერნია ინდუსტრიაში და ანუ რას ნიშნავს ახლა ეს პატერნი რა? ანუ ეს პრობლემები რაც არ ქონდა, ეს არამოდულარული კოდი რო ქონდა და ამ იფები ქონდა უამრავი და ეს ერთმანეთში იყო კოდი ერთმანეთ გადახლართული, აი ეს როგორ ამის solution-ი როგორ შეგვიძლია რო გავაკეთოთ. ხო, ამის საშუალება ეს ამას დაგახმარება ეს listener pattern-ი ზუსტად. ხო? ხო, ესე იგი, listener pattern-ის მუღამი რა არის? ესე იგი, listener pattern-ის მუღამი არის, რომ ესე იგი, არსებობს ორი კომპონენტი listener pattern-ის დროს. ერთი არის source-ი, ქვია, როგორც წესი, ტიპი, რომელიც, ანუ ობიექტი, რომელიც აგენერირებს რაღაც events, ანუ ქმნის events, ანუ აგენერირებს events. Ну, ამ შემთხვევაში mouse-ი, ანუ ესე რა ქვია, keyboard-ი, ანუ რაღაც, რომელიც ანუ mouse clicks, ასეთ events აგენერირებს, ანუ keyboard clicks to keyboard types თუ რაც არის, ამ events აგენერირებს. ესე იგი, რაღაც არის source-ი, საიდანაც ესე იგი ეს event-ები მოდის. და გვაქვს ამ source-ზე მიბმული listener-ი, რომელიც აი ამ source-ს უსმენს და როგორც კი ამ source-ზე რაღაც event-ი მოვა, ეს listener-ი ეგრევე გაიგებს, რომ უი ეს რაღაც event-ი მოხდა. ხო, ესე იგი, ამას სხვადასხვა უწოდებენ კიდე subscribers-საც, ანუ რომელიც ესე იგი subscribing-ს უკეთებს. Subscribe როგორ იქნება? გამოწერას, ხო, გამოწერას უკეთებს, მოკლედ იმ event-ებს და როგორც ეს event-ი მოვა, აი ეს subscriber-ი იგებს. ხო? ესე იგი, მე როდესაც ეს source-ი მაქვს, მე ამ source-ს შემიძლია რამოდენიმე ერთ ან რამოდენიმე listener-ს გაუკეთო subscribing-ი, თუ რა, ესე იგი, და მაშინ ესე იგი ეს source-ი იმ ყველას, რომელიც ამ event-ზე subscribing-ს აკეთებს, იმ ყველა ობიექტს, ნუ რაღაც event-ს გაუგზავნის, რომ აი ეს event-ი მოხდა, ეს event-ი მოხდა, ეს event-ი მოხდა. აგა ეს როგორ არის რეალიზებული? ხო, ანუ როგორც კი ეს event-ები ხდება, ყველა listener-ს ეს ინფორმაცია მისდის და ამ მეთოდებს, რომელიც საშუალებითაც მისდით, ეწოდება ხოლმე callback მეთოდები ეწოდება. ხო? ანუ ესეც ტერმინია, რომელიც ახლა ისეთი საინტერესო არის. ესე იგი, ახლა ეს ზუსტ კოდში როგორ გადაითარგმნება ამისათვის, ეს რო გავიაზროთ, ჯერ Java's control flows-ზე გესაუბრებით, ანუ როგორ გენერირდება ზუსტად ეს event-ები და ნუ მე რა გადავიდეთ აი visual კოდში როგორ უნდა დავწეროთ. ხო, ესე იგი, Java-ში არსებობს event loop-ი. Event loop-ი არის ასეთი ცნება, ხო, რომელიც ამ event-ებს იგებს ხოლმე და მე ამ event loop-ს შემიძლია event-ები, რაღაც event-ები, ასე ვთქვათ, გამოვთხოვ. ესე იგი, event loop-ი როგორც წესი ცალკე thread-ია, ხო? ცალკე არის, როგორც წესი კი არა, ესე იგი ცალკე thread-ია, რომელიც არის თქვენგან დამალული ეს thread-ი და ეს thread-ი ცალკე აკეთებს, ესე იგი, ამ event-ების გენერირებას და ანუ event-ებზე, ასე რა ქვია, პასუხისმგებლობა ყველაფერი ანუ ამ thread-ს აქვს და ესე იგი, როდესაც მე thread-ებს გავივლით, ну, პრინციპში ხო, კიდევ მაგრამ კიდე ესე იგი Java-ზე როდესაც გავივლით კიდე thread-ებს და გვექნება swing thread-ზე საუბარი, ну, ესე იგი, მან კიდე უფრო დეტალურად ამ thread-ზე ვისაუბრებთ. ხო, მაგრამ ესე იგი, თქვენ შეგიძლიათ წარმოგიდგენთ, რომ არსებობს რაღაც ცალკე ციკლი, ცალკე thread-ში არსებული, რომელიც სულ ტრიალებს და ეს event-ებს იგებს ხოლმე. რა და ის event-ებს რა ისვრის. ხო, ანუ რაღაც event-ების გაგება შეუძლია. ისრო ისრინდე ჯერ გაგება შეუძლია.
ხო. ესე იგი, ახლა თითოეული ივენტისთვის, რომელიც იმ thread-ამდე მივიდა, რომელიც იმ thread-მა გაიგო, ესე იგი, იმ threads შეუძლია როგორღაც მიხდეს, რომ ესე იგი mouse-ზე კლიკი მოხდა, როგორღაც შეუძლია მიხდეს, რომ keyboard-ზე მოხდა touch-ი და ნუ ასე შემდეგ, რა. როგორც კი ეს thread-ი ამას იგებს, ხო, რომ რაღაც ივენტი დაგენერირდა, ხო, მაგათ mouse კლიკი ივენტი დაგენერირდა. ამის მე რასაკეთებს, რა? ეძებს views, რომელიც ამ კლიკზე იყო დასაბსკრაიბებული და ამ views, ხო, ესე იგი, უგზავნის ამ views listeners ფაქტიურად უგზავნის აი ამ ივენტის შესახებ ინფორმაციას. ხო, ნუ რა ის ეს ივენტი მოხდა. თითოეული listener-ი, ხო, რომელსაც მიუვიდა უკვე, ისე რა ქვია, თითოეული listener-ი, რომელსაც მიუვიდა ინფორმაცია, რომ mouse click-ი მოხდა, აკეთებს რაღაცას, ხო, რეალურად. ნუ რაღაც საქმეს აკეთებს და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რაც შეიძლება მალე ამთავრებს მუშაობას. ახლა რატო ამთავრებს რაც შეიძლება მალე მუშაობას? ხო, ესე იგი, მე ფაქტიურად ახლა ესე კიდევ ერთხელ რო გავიაზროთ ეს რა ხდება. ესე იგი, მაქვს ალკე thread-ი. ეს ალკე thread-ი სულ მუშაობს და თუ რაღაცა ივენტი მოხდა, ხო, ესე იგი, ეს thread-ი გებულობს რაღაც ივენტი მოხდა და ეს thread-ი იძახებს რაღაც მეთოდს, რომელიც მე ვუთხარი, რომ თუ რაღაც ივენტი მოხდა, ანუ მე ვუთხარი, რომ აი ეს მეთოდი, ეს callback მეთოდი გამოიძახე ჩემი callback მეთოდი, თუ ეს ი mouse click-ი ოდესმე მოხდა. ხო, ესე იგი, ეს mouse click-ი როგორც კი მოხდა, ეს thread-ი გამოიძახებს აი ამ mouse click მეთოდს. ეს mouse click მეთოდი გამოიძახება ამ thread-ის მიერ, ხო? სანამ ეს mouse click მეთოდი არ მორჩება, ცხადია, ეს thread-ი მუშაობას ვერ აგრძელებს, ანუ ამ mouse click მეთოდის, იმიტომ რომ mouse click მეთოდი გამოიძახა. ამიტომ მე ეს mouse click მეთოდი რო დიდხანს გავწელოდი, რა, 5 წამი რაღაცები ვათვლევი ამ mouse click-ში და მე დავამთავრო. ის 5 წამის განმავლობაში მთელი ჩემი ვიზუალი არის unresponsive, ანუ ვერაფერს mouse-საც ვერ გავწევ, გამოვწევ, იმიტომ რომ არანაირ ივენტის დაგენერება პრინციპულად არ ხდება, რა, იმიტომ რომ ივენტებს ყველას აი ეს event loop-ი აგენერებს, რომელიც მე 5 წამით დავაპაუზე ფაქტიურად, იმიტომ რომ რაღაცებს ვითვლი. ხო, ამიტომ ესე იგი, ის callback-ები, რომელიც event loop-იდან მოდის, რაც შეიძლება მალე უნდა დავამთავროთ, ნუ ამ მიზეზის გამო. გასაგები, ხო, ანუ ეს არის ზოგადი control flow, რაც ეგ Java-ში ხდება, ნუ ძალიან ესე ზედაპირულ დონეზე რო ვისაუბრეთ. აი ამას მერე thread-ების დეტალიზაციის მერე ზუსტად, უფრო ზუსტად მოგიყვებით. ხო. ანუ listener-ის მეთოდები thread-ზე არა. ხო, ეს არა, ესე იგი, listener-ის მეთოდები ერთ thread-ზე ყველა არეშვება. არა. არასწორია. ის listener მეთოდები, რომლებიც Java-ს მიერ დაგენერებულ mouse ან keyboard კლიკებს უსმენს, ისინი ერთ thread-ზე ეშვება ყველა. მე შემიძლია ჩემი ცხადია listener loop, ესე იგი, რა ქვია, ეს loop-ი გავაკეთო ცალკე და ნუ ესე იგი, მე ვისროლო ხოლმე ეს listener მეთოდები, რომელიც ცხადია ერთ thread-ზე არ გაეშვა, ან რა thread-ზეც მინდა ისე გაეშვა, მე როგორც ვისრო ისეთ thread-ზე გაეშვა. Java სტანდარტულად რო ეს mouse კლიკებს და ესე button კლიკებს და ასე შემდეგ რაღაცებს მეუბნება, ის ყველა ერთ thread-ზე ეშვება კი. ის ყველა ის ყველა ამ event loop-ში არის გაერთიანებული. ხო, ცუდი დიზაინი არ არის და მაგაზე ვისაუბრებთ. ანუ ფაქტიურად ეს, ანუ არ არის ცუდი დიზაინი, იმიტომ რომ ვიზუალიზაციისთვის მხოლოდ და მხოლოდ ერთი thread-ი მაქვს. ანუ ვიზუალიზაციის შეცვლა, ვიზუალის შეცვლა ერთ thread-ში შეუძლია, შემიძლია ვიზუალისტვის race condition-ები არ მაქვს ფაქტიურად გამორიცხულია, რომ race condition-ი მოხდეს. და ანუ რაც პლუსია დიდი. ხო, ესე იგი, ამაზე ვისაუბრებთ რა, მე როდესაც აქამდე მივალთ. ანუ thread-ებზე როცა გადავალთ. არა, როდესაც, ანუ მე ცალკე კაცო, მე თვითონ როგორადაც მინდა ისე გავაკეთებ. მაგრამ Java სტანდარტულად ეს ვიზუალიზაცია ერთ thread-ზე გადის. ხო, ესე იგი, თითოეულ, ესე იგი, კოდის ჩვენებას ალბათ ვეღარ მოვასწრებთ ამას ცხადია სემინარზე გაჩვენებენ როგორ არის ეს listener interface-ი, listener pattern-ი როგორ იწერება კოდის მხრივ, ხო, ან არაფერი ესეთი პრობლემა არ არის. ხო, არის პრობლემა, რამოდენიმე, ისე რა ქვია, finishing touch-ს გავაკეთებ, რამოდენიმე წინადადებით. ესე იგი, პირველი. ესე იგი,
ცხადია რომ ესე იგი თითოეულ ესე იგი ჯავას ფრედების ჯავას ესე რა ქვია ლუფის მიერ ამ სტანდარტულ ლუფის მიერ ეს low level event-ების ინფორმაცია მომდის low level event-ების შესაძლო ინფორმაცია მომდის ხო ამის მერე ანუ მე შემიძლია ჩემი კლასიც დავწერო რომელიც ასევე ისვრის event-ებს ასევე თუ ვინმე დასაბსკრაიბდება დასაბსკრაიბდება ამ ჩემი კლასის event-ებზე ანუ ესეც არის შესაძლებელი ცხადია ამიტომ არსებობს ესე იგი ჯავაში არსებულ გუის აქვს ეგრეთ წოდებული high level event-ებიც რომელზედაც შეგიძლიათ თქვენ რომელიც მოსმენათ შეგიძლიათ მაგალითად J buttons აქვს ესე იგი action event-ი რომელიც გეუბნება ბატონზე მოხდა თუ არა აი იმ კონკრეტულად იმ ბატონზე მოხდა თუ არა დაჭერა ცხადია ესე იგი ამის უკან ის mouse კლიკები და რაღაცები ან keyboard კლიკები და რაღაცეების შემოწმება ხდება ხო ხო მაგრამ ეს უკვე დაწერილია ხო და ამიტომ ჯობია ასეთ რაღაცებს გამოვა J list-საც აქვს ესე რა ქვია შეგვიძლია დავუსეტოთ listener-ი რომელიც გეტყვით ამ J list-ზე მოხდა თუ არა ელემენტის შეცვლა ხო ან არჩევა J text file-საც აქვს შეგვიძლია დავუსეტოთ listener-ი ხო ანუ ეს დავუსეტოთ listener-ი ასეთ ტერმინია რა ესე გადავცეთ რაღაც ობიექტი რომლის რაღაც მეთოდსაც გამოიძახებს ეს ხო რაღაც სტანდარტულ მეთოდს ხო რომელიც მეუბნება შეიცვალა თუ არა ამ J text file-ში შეგნით ტექსტი და ასე შემდეგ ხო ესე იგი ცხადია რომ ესე იგი ეს თითოეული ბატონის პრესი შეიძლება იყოს ან მაუსის კლიკი ან keyboard-ის კლიკი, ამიტომ შემიძლია low level event-ებითაც აღწერო ეს mouse, ესე რა ქვია, ბატონზე კლიკი მოხდა თუ არა და ეს გავიგო. თუ mouse დაუსაბსკრაიბდები და ესე რა ქვია, keyboard-ს დაუსაბსკრაიბდები. ცხადია. მაგრამ ჯობია, ხო? ჯობია რომ პირდაპირ ბატონს დაუსაბსკრაიბდეთ და ესე იგი ეს action listener-ის საშუალებით გავაკეთოთ mouse-ის მოსმენა და არა ეს mouse listener-ის და keyboard listener-ის საშუალებით. კაი, ესე იგი, ხო, ესე listener pattern-ზე სემინარზე დეტალურად listener pattern-ს გაარჩევთ, ანუ როგორ ხდება listener pattern-ის გამოყენება. ხო, მე პრინციპში ყველაფერი ის თქვას მინდოდა ვთქვი. კითხვები ხო არა გაქვს?